ახალი წლის წინა პერიოდი ლიმონში ყოველთვის განსაკუთრებულია, რატომ ამის უამრავი მიზეზი არსებობს. Პირველი, იმიტომ რომ აქ ყველაფერია და ერთ სივრცეში შესაძლებელია ნებისმიერი ნივთის შეძენა, მეორე, აქ ყოველთვის ყველაზე დაბალი ფასებია, მესამე, იმიტომ რომ აქ შესაძლებელია როგორც საცალო, ასევე საბითუმო ვაჭრობა. განვაგრძო, მე მგონი არ არის საჭირო, გადავინაცვლოთ მაღაზიებში და ამ ყველაფერში თავად დარწმუნდებით. Ჩვენ ხო ვიმყოფებით ერთ-ერთ მაღაზიაში, სადაც არამხოლოდ ახალი წლის ნაძვისხის სათამაშოები, არამედ ნაძვისხეებიც არის, ღობის მოსართავები, განათებები, მოკლედ. ხო, მომობდი ერთ სივრცეში ყველაფერი ამეთქი. მოდი ვნახოთ დეტალები, რა ფასად რისი შეძენაა შესაძლებელი. მაგალითად, აი ამ ნაძვისხის ბურთების შეძენა რა ფასად შეგვიძლია? 2 ლარი 5 ლარი მშვენიერია. მინიმალური ფასი 3 ლარია, მაქსიმალური კი 10 ლარი, როგორც გვითხრეს. ნაძვისხეების მინიმალური ფასი 60 ლარი დანიწყება, მაქსიმალური კი 300-400 ლარსაც აღწევს. ნაძვისხის სათამაშოებით, მის აქსესუარები, ბუხრისა და ბოთლის გასაფორმებელი აქსესუარები, სანთლები, შანდლები, პარკები, ერთი სიტყვით, ამ მაღაზიაში ყველაფრის შეძენაა შესაძლებელი, რაც ახალწლთან დაკავშირებით მოგვესურვება. ამ კონკრეტული მაღაზიის ნავიგაციის ნომერი გახლავთ D სექტორი რიგი D1 მაღაზია ნომერი 104. სექტორი რიგი D1 მაღაზია ნომერი 129. ეს იმ მაღაზიის ნავიგაციის ნომერია, სადაც შესაძლებელია როგორც საცალო, ასევე საბითუმო ვაჭრობა. აქ განათებების შეძენას შეძლებთ. საახალწლო ილუმინაციების მინიმალური ფასი აქ 4 ლარი დანიწყება, მაქსიმალური კი 45 ლარს აღწევს. საყვარელესი თოვლის ბაბუის ფასი სულ რაღაც 280 ლარია. ამ მაღაზიაში კი ზოგადად თოვლის ბაბუების ფასი მინიმალური 15 ლარი დაიწყება და სწორედ 280 ლარამდე ადის. მაღაზიაში თოვლის ბაბუების გარდა საახალწლო სათამაშოებსა და სხვა დეკორაციებსაც შეიძენთ. მაღაზიის ნავიგაციის ნომერი გახლავთ D სექტორი რიგი D1 ნომერი 157. ახალი წელი ფეიერვერკების გარეშე წარმოუდგენელია. მაღაზიის ნავიგაციის ნომერი, სადაც მათ შესაძენად უნდა მობრძანდეთ, გახლავთ F სექტორი რიგი F2 მაღაზია ნომერი 102. ფეიერვერკების მინიმალური ფასი აქ 1 ლარი დაიწყება, ხოლო მაქსიმალური 400 ლარს შეადგენს. არაჩვეულებრივი მაღაზია, სადაც საახალწლო ილუმინაციებისა და თოვლის ბაბუების შეძენა შეგიძლიათ, გახლავთ F სექტორში რიგი F2 მაღაზია ნომერი 116. აქ ილუმინაციების მინიმალური ფასი 4 ლარი დაიწყება, მაქსიმალური კი 120 ლარია. რაც შეეხება თოვლის ბაბუებს, მათი ფასი 10 ლარი დაიწყება, მაქსიმალური კი 150 ლარი ღირს. F სექტორი რიგი F2 მაღაზია ნომერი 118. აქ ხის ღობეების ფასი 25 ლარია, ხოლო პლასტმასის ღობეებს 10 ლარად შეიძენთ. ახალი წელი ყველაზე მეტად ლიუმოლში D სექტორში იგრძნობა. მოდი ერთად დავათვალიეროთ, რის შეძენას შეძლებთ აქ. სექტორი რიგი D2 მაღაზია ნომერი 68. ეს ის ადგილია, სადაც ბუხრისა და მაგიდის გადასაფარებლების შეძენას შეძლებთ საახალწლოდ. მაგიდის გადასაფარებლების მინიმალური ფასი 18 ლარია, ხოლო რაც შეეხება ბუხრის მოსართავებს, მათი ფასი 12 ლარს შეადგენს.
მეორე სექტორი რიგი თეორი მაღაზია ნომერი 117 ეს არის ადგილი სადაც საახალწლო თეფშების შეძენა შეძლებთ და მათი მაქსიმალური ფასი სულ რაღაც 3 ლარია. Ეს სექტორი რიგი თეორი მაღაზია ნომერი 74 ეს ის ადგილია სადაც ნაძვისხევების მინიმალური ფასი 3 ლარი დაიწყება მაქსიმალური კი 250 ლარს შეადგენს. Გახსოვთ ალბათ სიუჟეტი როგორც დავიწყეთ. ამ ყველაფრის საუკეთესო დასტური დესექტორია. მოგძანდით დესექტორში და შეარჩიეთ თქვენთვის სასურველი საახალწლო ნივთი. ახალი წელი საჩუქრების გარეშე წარმოუდგენელია. საჩუქარს კი აუცილებლად ჭირდება შეფუთვა. დესექტორი რიგი თეორი მაღაზია ნომერი 81. სწორედ აქ შეგიძლიათ თქვენი საჩუქრები შეფუთოთ. ახალი წელი წარმოუდგენელია საახალწლო სუფრის გარეშე, რომელიც ასევე წარმოუდგენელია საახალწლო ჭურჭლის გარეშე. ჭურჭლების შესაძენად უნდა მოგზანდეთ G სექტორში. ერთ-ერთი კონკრეტული მაღაზიის ნავიგაციის ნომერი, სადაც ახლა ჩვენ ვიმყოფებით, გახლავთ G სექტორი. რიგი G1 მაღაზია ნომერი 35. აქ საახალწლო ჭურჭლის ყველაზე ფართო არჩევანია. Იმედია დარწმუნდით, რომ ლილომოლში ნამდვილად ყველაფრის შეძენაა შესაძლებელი საახალწლოდ. ლილომოლისა და ლილოტივის შემოქმედებითი გუნდი გილოცავთ გამდექჩობა ახალწელს და გისურვებთ ეს წელი ყოფილიყოს ჯანმრთელობის, ხვავისა და ბარაქის მომტანი.